სკოლამ უფრო მეტი ინფლაცია მაგალითად, რომელიც ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო, რაც სკოლაშიც და სამომავლოდ დამეხმარება, ესა Canva-ს სწორად გამოყენება, AI-ის მოდელების გამოყენება, Google Studio-ს, რომელიც ძალიან დამჭირდა და ძალიან კარგი აპლიკაცია იყო ჩემთვის და რაც და ერთი კარგი აპლიკაცია, ასევე Kapwing-ი, დაედითება და ყველაფერი ბევრად უკეთესად შევისწავლე ამ სკოლის დახმარებით და ჩემ ტალანტებს მივუწოდებ, რომ თუ IT-სკენ გადაკრება ან უბრალოდ თუ დაინტერესებულიანი არ ამ საგნების და უბრალოდ უნდა რომ სკოლაში უკეთესი პროექტები გქონდეთ, ან ზოგადად როცა უნდა განაცოთ ამ დარგის მიმართ, მიიღო რა თქმა უნდა მონაწილეობა ამ IT სკოლაში და შეიძინეს ცოდნა, რაც მე უკვე შევიძინე. ამ პროექტისთვის ვიმუშავეთ, შეგვექმნა ასეთი ვეტერინარული ბიზნესი, სახელად Powing-ი. ამ პროექტში მე ძირითადად გავაკეთებ მარკეტინგის სეგმენტი, სადაც უფრო პოსტები და ვიდეოები შევქმნი AI-ის საშუალებით.